ამ წუთებში პარლამენტში პლენარული სხდომა მიმდინარეობს. სხდომის დაწყებამდე გაკეთდა განცხადებები უმცირესობისა და უმრავლესობა ავღანეთში განვითარებულ მოვლენებსა და YouTube-ზე გავრცელებულ ვიდეოებზე დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრეს. კონკრეტულად რა განცხადებები გაკეთდა პარლამენტიდან ჩემი კოლეგა სანდრო ჯუფალაკიანი ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. სანდრო, გისმენთ. Ეხ ნაციონალური მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ მუქარის შემცვლელ ვიდეო გოლებთან დაკავშირებით გამოძიება სწრაფად უნდა წარიმართოს. ამასთან მათ იმედი აქვთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ეფექტურად იმუშავებს განცხადებები დღეს გაკეთდა ავღანეთში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით, ასევე უშიშრობის საბჭოს ხდომაზე. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებისთვის გაუგებარია, თუ რატომ არ დაესწრო უშიშრობის საბჭოს ხდომას პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი. გასაკვირი იმაში, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დაიბადა მას შემდეგ, რაც ერთი კვირა გავიდა და არავითარი კონკრეტული ფაქტი არ დევს ამ ვიდეო გოლებთან დაკავშირებით. გოლებთან დაკავშირებით, რომლის მიზანია ქვეყნის სახელმწიფოს და მოქალაქეების დაშანტაჟება. მე მაქვს ეჭვი, აქედან გამომდინარე, არ მინდა სპეკულაცია, თუმცა მაქვს ეჭვი, რომ ეხლა მიმდინარეობს პროცესი განტევების ვაციის ძიების, გარკვეული მეხამრიდის ძიების, რომ თავარი დამნაშავე იქნას თაფარული და ფაქტი არ იყოს გამოძიებული სრულყოფილად. და მაშინ, როდესაც მთელი მთავრობა არის ძილქუშში, ციხიდან გამოდის მარეკ დურდაევი, შოთა ჭიჭიაშვილი, რუსი ჯაშუშები, ბატონებო, ეს არის ნელი მოქმედების ნაღმი სახელმწიფო ფუნდამენტში. და ეს ნაღმი აფეთქდება, ეს ნაღმი დაანგრევს სახელმწიფოს, ძიანს მიაყენებს თითოეულ მოქალაქეს და თქვენც მოგიყოლებთ ამ ნანგრევებში. ის, რომ ჩვენ არ მოვახდინეთ რეაგირება მაშინ, როდესაც ოკუპაციის ხაზის გადმოწევის პირველი ეტაპი იყო, ამის ლოგიკური შედეგი დადგა, როდესაც მათ კიდევ უფრო გააფართოვებს თავისი გააფართოვებს ზონა ოკუპაციის ხაზის გადმოწევის. ისევ ჩვენ არ ვიყავით მზად მყარი პოზიცია რუსეთის ხელისუფლებაში და პუტინში დატოვა შთაბეჭდილება, რომ ჩვენ არ ვინტერესდებით ჩვენი ტერიტორიებით. ეს არ არის მთავარი საკითხი საქართველოს ხელისუფლებისათვის და ეს არის ძალიან ცუდი. და როდესაც ჩვენ ვაპარაკოთ პრეზიდენტის კრიტიკაზე პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რატომ ჩადის პრეზიდენტი ავღანეთში ქართველ ჯარისკაცებთან მათ გვერდიგვერდ, მე მოუთხო, რომ პრეზიდენტ პრემიერ-მინისტრი ჩავიდეს ავღანეთში, თუ ის არის გულადი და თამამი, როდესაც ხალხს ხვდება შუშების წყვია გამტარ შუშების დაცვით. ნახოთ, როგორ შეძლებს იგი იქ ჩასვლას ყველაზე ცხელ წერტილში მსოფლიოში ჩვენს ჯარისკაცებთან, ვინც იცავენ